ხუთის ნიშანი იმისა, რომ ურთიერთობაში კონტაქტი დაკარგეთ და როგორ მიხვდეთ დროულად, რომ ცვლილებების დროა. პირველი, მუდმივად გიწევს თავის მართლება და გრძნობ, რომ შენი ემოციები და მოთხოვნილებები აღარ არის მნიშვნელოვანი. მეორე, ხშირად კამათობ, რომლის შემდეგაც სრული სიჩუმე. დიალოგის არ ქონა არაჯანსაღი ურთიერთობის ნიშანია. მესამე, კარგავ თავს და ხდები სხვა ადამიანი იმისთვის, რომ ასიამოვნო პარტნიორს და გავიწყდება ვინ ხარ სინამდვილეში. მეოთხე, გგონია, რომ წასვლა არ შეგიძლია. გრძნობ, რომ დამოკიდებული გახდი ურთიერთობაზე, მაშინაც კი ფლის განადგურებს. და მეხუთე, მუდმივი დაპირებები, რომ შეიცვლება, მაგრამ რეალური ცვლილებები არ არის. შენ ელი, ის კი ერთი და იგივეს აკეთებს მაინც. თუ ეს ნიშნები აღმოაჩინეთ თქვენს ურთიერთობაში, დროულად დაფიქრდით ცვლილებაზე და საკუთარ შინაგან მდგომარეობაზე. გადაუგზავნე ეს ვიდეო მას, ვისთვისაც ამის მოსმენა ახლა მნიშვნელოვანია.